oblebida și navera. Satka krashen sidur. Рокур как царство старвал мацлебма собрало Йоланда. Рокур царитацес лалис пербагета синурче. Кишрис пертвалта схивос неба. Танке нароба да синарнаре. Агалах ромак пирисахес. Одесгад савсем тарис мскавс. Ахла цалди доба гадавлил. Калапот нацвал мдинаре савет сасхрепи шемархеви. Мардис пурцлис себр нази да перовани сантелевит чамогентила да хвела аудриани дгист кивили напе хуреба дагубекдавс. Роспрат муэлварет мэвс. Верцхлис пэри урчхули да патронеби. Тавиствис чурчулеб да шинабера Йоланда. Да сакутар тавс шеш потебули мис черепода. Талепши црэм чандгари. Саркис цин каргахан суцрават идка. Вердая джеребина, ром, ам, калс, румелит саркидан умзерда. Райме саерто, комда, им, иасавит наз да мом хиблелар себастан румелсац. Эрдрос гола шестрпода да шенатро. Йоландас соплис шарабзазе гамо ченисас. Шекребил мамакацепс мартлац. Ара эртхелаг мохтениат охра да гапартоебул твалтаган. Домис цецхли кадмо упрквевиат. Симурцхвисган алмодебул хмацвили калиствис. Нем себе витм чхулет элдажине булмзерас. Зурги арартхела уцовс. Ухим гамо. Эрт перован дрета кролваши. Ахал гастоба. Твал садахи ушва гаукра. Ахала Йоланда сарцелс. Танжел мартовбас узиарет. Узило гаме сахлис кутхепши чабудебул шишис ачрдилтан эртат атенебда. Санам дедмама цоцхали гавда араферзе пикребода. Ойлам тхомнилс уарит истумребда. Гулис карепс ркинис урдулит разабда да тавис толс цорат. Арабис мечтает. Сакутари сицарм тацит таубру дахуэлс. Арцки упикрия ромерт хилац. Сиберис ачрдили масса цецвеода. Тунцага умобел дрос сино чеда момхи блелоба виспише учения. Деди серта, небиерад газрдили Йоланда, Целебис цин дашребул шесто мас, Гвиян бихта, холода машин, Роца ситурпе срулия дашему энзарцва, Да мисин доми срулия агара вишемош, Роца март обис твирти сатанжел голготат, Раньше потав Йоланда. Агер Мартас к Марица кавдашвилебис
მაგრამ ქალური ბედნიერება როდი ღირსებია. სიყვარულოდ გათხოვილმა ახალგაზრდობა ლოცსა და ავყია გაბოს შეალია. ან თუნდაც ბაბალე გაიხსენე. განამის გაჭირებულ ყოფას. შინაბერობა არ აღჭობდა? მაშ თუ ეგრეა, მართასთან სტუმრად მისულს მუდამ მოქუფრული სახე რადგინადდება? გული რად გაზაფხულობს? მისი სამი ბალღით კბილი ტიტიდით რომ შემოგეხვევა? მათი შემყურე, შენს მაშინვე ბავშვად გადაიქცევი. ყველა წუხილი გავიწყდება. მათთან ერთად ცელქო. აღარც მტკივან წელსა და სახსრებს იხსენებ და ციბრუტი ვიტრიალებ. რა იქნებოდა შენს ყოლო და სიბერის უნგეში? ცხოვრების აზრისა და სიხარულის მიმცემი. საყვედურობდა საკუთარ თავს ძილკატეხილი იოლანდა. გარეთ ზამთრის გრძელღამეს ყორნის ფრთისფერი ნაბადი გაეფინა და ფანჯრებთან ჩამომჯდარი შინაბერას გულის დარდს ბალღამს წვეთ-წვეთად უმატებდა. ეზოში ძაღლები შემზარავად მოსთქვამდნენ თითქოს და შემაძრწუნებელი ყმუილით სიკვდილის აჩრდილ საფრთხობდნენ. ღმერთო, მშვიდობა მოკმატლე, მრავალგზის ნაცადია მათი ყმუილი უბრალოდ არ გადაივლის. საბრალო პისტი უკანასკნელ დღეებს ითვლის, უფალო უშველე და შეიბრალე. შიშმა შეიპყრო იოლანდა. ფიქრებში გართულს, როგორც იქნა ჩაერცინა. გამთენიისას საოცარი სიზმარი ნახა. გულზე ჩვილი ყავდა მიკრული და ცოცულს აწოვებდა. დედასავით ლამაზი იყო ახალშობილი. ოქროს კულულა, გიშრის თვალა. რა ბედნიერი იყო იოლანდა, უსაზღვროდ ბედნიერი. სიზმარში ცხადად გრძნობდა იმენით აუწერელ სინაზეს დანეტარებას, რაც დედობას ახლავს. კბილს მანებებთან მოფარფატე, უესრად გამგმირავმა კივილმა გაახვიცა. გოგადეხილი სასწრაფოდ გამოფხიზლდა და ანგარიშ მიუცემლად გარეთ გავარდა. ღმერთო, ჩემო, უთუოდ საბრალო პისტი გაფრინდა უფალთან, ავიშვიშთა შინაბერა. იოლანდა, იოლანდა, ჩქარა გადმოდი ქალო, ეს რა დაგვემართა? სის ჩამოქცევას უფრო ვიფიქრებდი, ვიდრე ლილე სიკვდილს. თავში ხელებს იშენდა მარტა. ქვრივი ლილეს სახლში მალე მთელი სოფელი შეიკრიბა. ყოველად დარჩენილი ტყუპები დედის საწოლთან ჩამომჯდარიყვნენ და გულს საკლავად ღრიალებდნენ. დაილოცოს უფალო შენი განგება, პისტი იყო მომაკვდავი შენ კი სრულიად ჯამრთელი ლილე წაიყვანე. რა ეშველებად უდედმამოდ დარჩენილებს, ვინ დააპურებს და შეიფარებს საბრალო ობლებს? იცრემლებოდა ბაბალე. ტყუპებს მე მივხედავ, მე ვისრუნებ მათზე. შეკრებილი მეზობლები ზამიერად გაირინდნენ. ყველა გაოცებული შეაჩერდა იოლანდას, რომელსაც ტყუპები გულში ჩაეკრა და ცრემლიან პირსახეს